ლოგი მთლიანად მიეძღვნება მარის. მოკლედ, ვეცდები ყველაზე საუკეთესო მომენტები აღვბეჭდოთ. რომიდან სადღაც არის საათნახევრის გზა. დღეს არის 3 სექტემბერი და ხვალ არის ქორწილი. დღეს გვექნება welcome dinner, ხვალ main event. ხოთა ვემზადებით ახლა სადღაც 7-ზე იწყება. არის 6-ის ნახევარი. მე ცოტა დრო ვიხალთე და ამოვედი რუფტოპზე, რომ რაღაცები მოვასწრო გადაღება, იმიტომ რომ ისეთი ქაოსია და ისეთი ყოველფრის მოსწრება რო გინდა. ვცდილობ რომ ყოველფერ დავფიქსირო, მაგრამ აი რაღაცა თან მინდა რომ მომენტში ვიყო და რთულია ეს ყოველფერი ერთად გააკეთო, მაგრამ აი ვეცდები რომ გადავეღო კარგი კადრები და საყვარელი ვლოგი. მოკლედ დაილოდეთ. Ava friend chems saqvarel drones da upro akhlos gachveneb takavrobas. ეს საღამოს აუთფიტი, main event-ის კაბა და welcome dinner-ის კაბა. ვიწყებთ მომზადებას და აი რა სილამაზეა. ლიან ლუქს და მეიქაპს გავიკეთებ ახლა და ცოტაღარი დაგინახებით. Enzo Papalini. Es quasi italiano Enzo Papalini. Wow. Okay.
ხე მეორე ეხლა ბრეკფასტი გქონდა სადღაც საათნახევარში დავჯდები თვების გასაკეთებლად და ცერემონია იწყება 3 საათზე ხო და it's getting real and closer მაგალითად ის დღეც მოვიდა რომელიც ჩვენ ყველა ესე ველოდით თან დიდი ხანი და აქ იყო გუშინ ველკამ დინერი ულამაზესი დღევანდელი ცერემონია ზუსტად არ ვიცი სად იქნება არის მეორე მხარე ხეთ რა სიწყნარია და სიმშვიდე დავედი ახლა დავიბანაო და შემდეგ დავჭედეთ მეფს tutta non la prendo Carlo გორძნობთ თავს. Hello. მიესალმე ჩემს YouTube მეგობრებს. გიმარჯოთ. რაღარ მაგწონს დღევანდელი დღე. ცოტა ცხელა, მაგრამ კაია. ხო. Yes, please. Continuation. თან ბავი გვაქვს, მოვარდა საშინელი. ხარი და სავარაუდოდ წვიმასაც იწყებს. არ მოწმის. აი ჩვენი ლოკაცია სადაც იყოს. არ მოწმის. თუ მოწმის
ხარდა მაიზონი სამგამციო. რო არ მო რო არ მოწვის. გადმოწვის კი არა, მე მგონი ამასაც წაიღებ. ტორნადო ამოვარდა. მარის რა რა თქვილა იწვალეს ამათმა. ამდენი ის რომ ეს ეს გაწყობაში ჭიქა გატყდა მან ნელა შე შემოკრია ალიო ალი დაიჭირა აი წვიმაც დაიწყო ვახ ეს რა თავად გურიგი მარი ამ ყველაფერს ემოციურად ვერ გაუძლო და ცოტა ხანი მოუწია მარტო ოფნა რომ დამშვიდებულიყო. ეს ჩარსი ყოფილა ბუკეტის დაჭერა ჯაფარ. რამე დასკვნა უნდა გამოეთა.